გლაგლაშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტის წარმომადგენლებს შეხვდა. სტუდენტების ინიციატივით აქტუალურ თემებზე კონფერენცია გაიმართა, სადაც ახალგაზრდებმა ქვეყნის აგრარულ და საშინაო პოლიტიკასთან ერთად გარემოს დაცვითი ეკოლოგიური პოლიტიკის შესახებ იმსჯელეს. კონფერენციის დასრულების შემდეგ შეხვედრა ინტერაქტიულ რეჟიმში გაგრძელდა. დღევანდელ კონფერენციაზე რამდენიმე თემა იყო განხილული, მათ შორის თემები, რომელიც უშუალოდ კავშირშია ჩვენ სამინისტროს საქმიანობასთან, ანუ გარემოს დაცვის თემატიკას ეხებოდა, სტუდენტების მიერ ჩატარებული კვლევები და მათ მიერ წარმოდგენილი მოხსენები, ასევე იყო საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით მოხსენება, რომელიც ჩემი აზრით ასევე საინტერესო იყო. ჩვენ შევთავაზეთ სტუდენტებს მეტი ჩართულობა ჩვენ საქმიანობაში.